მოგესალმებით უკვე UG Hub-ის YouTube არხიდან. ეს ქოროს ქვიზია და დღეს ჩვენ ჩავწერთ მეორე ეპიზოდს ამ გადაცემისა. და დღეს ჩვენთან იქნებიან ბუმბერაზი იუთუბერები გიორგი ჯითუჯაშვილი და უბრალოდ ჰიტა. როგორ მოგწონთ ეს გადაცემა და რატომ მოგწონთ, რო გითხრათ? მე წინა გადაცემის ბოლო პასუხი მაინტერესებს რა იყო. წინა გადაცემის ბოლო პასუხი იყო ნუ ღელა, ესე მარტივად მეგობრებო და სხვა შორის ვიღაცებმა დაწერეთ კომენტარებში და გილოცავთ თქვენ აუცილებლად შემდეგი წელი გექნებათ ცეცხლოვანი ცხენივით. მეც მომწონს ეს თქვენი ახალი წამოწყება. ჩემთვის ყველაზე აღმაფრთოვანებელი და ფრიად სასიამოვნო ასეთ წარმოსავალ წამყვანთან ერთად დგომა და რაღაცეებში მონაწილეობის მიღება. ამიტომ დიდი შემართებით ვარ. ასევე ჯითუჯისაც დიდი პატივისცემა აქედან რესპექტის გუნდას ვესვი. მაგრამ არ მგონია რამე დაუთმო დღეს, იმიტომ რომ თქვენ ერთმანეთს შეეჯიბრებით აი ამ თანხაზე. ეს ჯერ არავის არ მოუგია, მაქსიმუმი არის 300 ლარი, მე მგონი უკვე აღარც მახსოვს იმდენი გადაცემა ჩავწერეთ 300 თუ 200 ლარი და უკვე ახალი წელი მოდის მეგობრებო. და მინდა რომ ჩვენს მეგობარს თხოვო აი ეს საახალწლო განწყობა შევქმნათ სტუდიაში. ჩობა შემტერს ჰიტა. აი ჯითუჯის. და ჩვენ დავბრუნდით საახალწლო განწყობით. გეგონათ რომ არ მოგილოცავდით წინასწარ, გილოცავთ წინასწარ. ახალ წელს და ისურვებთ ყველაფერი ცუდი უკან წასულიყოს და ყოველთვის პირველები ყოფილიყავით თქვენ საქმეში, როგორც საქართველოს უნივერსიტეტია მოწინავე კერძო უნივერსიტეტებს შორის. დავიწყოთ ბიჭებო, ხო? დავიწყოთ აბა. და პირველი შეკითხვა, ჯითუჯი, მე მინდა რომ თავიდანვე დააგროვო ბევრი ქულა. რამდენი ასოა ქართულ ამბანში? 33. ჯითუჯი? 36 ვიტყვი. 36. იმათ. მოიცო, მეც უნდა გავხსნე სწორი პასუხი. არა, შენ არ გითვლი, ვიცი რომ იხუმრე. ოდი წესები მაინც აგვიხსენით, იქნება ახალი. არა, ვიცი. არა, უმარტივესია. არასწორ პასუხზე უკან ჩამოხვალ. სწორ პასუხზე ერთი წინ აიწევ. 33. სწორია. გადავიდეთ შემდეგ კითხვაზე. რამდენი ჯიბე ეგრეთ წოდებული ჩანთა აქვს კენგურუს? ერთი, აბარა, ჯითუჯი წამოეწია. შემდეგი კითხვა ჯითუ. ამ გადაშენებული ცხოველის სახელი ამბანის მე-12 ასოზე იწყება. დინოზავრს. შენი. აბა გეძებო იკალოდო. მე შემიძლია? აი როგორც იცინეს ამ ფოტოში ესე ჩამოვა უკან. აუ, საშინელებები მოხდება. ესე აბ რო ჩამომიყალო ამბარი. აბ გუდო ებოზოთო იკალოდო. თუ როგორ გამოდის? ჰიტა რა იყო სწორი პასუხი? მამონტი იყო სწორი პასუხი. ერთი წამი, აი 5 წამი რო ითვლი. დრომდე მივედი. სად მიხვედი? კარგი, გადავიდეთ შემდეგ კითხვაზე. როგორ ქვეყანაში ხვდება ალისა? საოცრებად. სწორი პასუხი. ამოვქაჩით. ჯითუჯი დაუბრუნდა 20 ლარს. მეხუთე კითხვა. მითხარით სამურაებში გავრცელებული თვითმკვლელობის ჰარაკირი. სწორი პასუხია. ჰიტა დაწინაურდა 50 ლარი. როგორი ხიალური და საზიანი კითხვებია? კი ბატონო, ნელ-ნელა აღარ იქნება. რომელი ქვეყნის საკუთრებაა მსოფლიოში ყველა პანდა? ჩინეთის. სწორი პასუხია და ჯითუჯიც ჩინეთის საკუთრებაა. მეშვიდე კითხვა. დედამიწაზე ადამიანების რაოდენობას ბევრად აღემატება ის, რაც ერთი ადამიანის პირისყრუშია. მიკრობი. როგორ? ეს არის მიკრობილი აქ? კი. პასუხი რა არის? პასუხი არის ეს აქ არის მიკრობილი, კი. და პასუხი რა გონია? ერთი ადამიანის პირისყრუში რა შეიძლება იყოს? მარტო ერთი რაღაც მომდის. აი მიკრობის დაირი რა არის? კიდე ცოტა მაგდაგვარი. შენ აქიდექი? აჰა. აქიდექი. თავიდან ანებე. 3. რომ კითხვა რა იყო?
დედამიწაზე ადამიანების რაოდენობას ბევრად აღემატება ის, რაც ერთი ადამიანის პირისყრუშია. რა არის ეს? ნამიაკი უთხრა. მიკრობს ამბობ თუ არა? ხო, ამბობ. ხო, ჩადიხარ ხვებოთ. ეს არის ბაქტერია. ბაქტერიები უნდა გეთქვა და ბაქტერიები იქნებოდა სწორი პასუხი. მიკრობები, მაგრამ ბაქტერიები. ახლოს არის რა, ანუ ან ერთი უნდა გეთქვა, ან მეორე. ბატონო. გადავიდეთ შემდეგ კითხვაზე. რომელია ზუსტი მეცნიერება? მათემატიკა. ჰიტა შეურაცხადი. მეგონა რომ ჩამოთვლიდა. შეურაცხადია. ჰიტა ჯითუ კარგად მიდიხარ. სახლში გადაცემის მერე. ვარდზე მეტი რა აქვს? ეკლები. 20 ლარი. ეს კითხვა სხვათა შორის დავსვი გადაცემის ჩაწერამდე და ვერ გამოიცნეს. არ მეც ვიცოდი, მაგრამ დამასწრო. კარგი, შემდეგი კითხვა, სისწრაფე გამოგადგება. საიდან იყვნენ ზეზვა და მზია? ეს ცოტა ისეთი კითხვა. აუ, მე რო უპასუხო შეიძლება? ზუსტი პასუხი უნდა მითხრა. ვანიდან. არა, ღმერთო. და ვანში დაბრუნდა ჰიტა მანისი. მანისი კი ბატონო ვანიდან დინოზავრები ჰიტა დინოზავრებს შეაგერია აბა დაგაბდია ის მოზერო დინოზავრები თქო ვანისი, აუ, ვანისიდან რატო ვარ? არა უშავს ეგეთი მაცადე ხოლმე, პასუხი არ იყო გასაგები ერთი რაღაც ვიცოდი, იცით ჩამიწვი. კარგი არ უნდა დამეჭი. შემდეგი კითხვა რისი ფობია ბიბლიოფობია აუ, თუ ვიცოდი. არ მოგწონს 20 ლარზე რო ადი. ეგრევე უკარდა. შემიძლია 10-ად გავყიდო ეს პასუხი. ერთი წამი შენც დააჭირე, ხო? მე ბოლოს. ხო არ დაუთმობ. ჯითუ. ბიბლიის ხო არ დაუთმობ. ჰა, კი. გიდა რომ მე უკან არ დაგიქვა. ჩამოვარდები დამის. უკან ჩამოვარდები. მაშინ უპასუხოს გიო. მაშინ ერთი ორი ვარიანტი მაქვს, მაგრამ გესმენ, რამე მიპასუხე. ბანკი რომელი თქვა? რამე მიპასუხე, სხვა. ბიბლიოთეკაში კითხვის. რაიცა ზუსტად ვნახო. ბიბლიოთეკაში კითხვის? ჰა? აი ზუსტად ბიბლიოთეკაში კითხვის? რისი კითხვის? ჰა? წიგნების. ანუ რისი ფობია? მე ამ კითხვას პასუხი ზუსტად ვიცი, ასე რომ და ტყუილად. რა არის მითხარი პასუხი საბოლოო? ანუ წიგნების კითხვის ბიბლიოთეკაში. ბიბლიოთეკა აღარ უნდა. კატ. წიგნების კითხვის? 50. არა, ღმერთო. ოჩო. აუ, ერთი თუ აწრეხ მარტო ამდენი ვიწოდ. ბანკარი წული თამაშია. მე ყოველთვის წაგებულისკენ ვარ გაითვალისწინეთ. ესე იგი, ეს შენმა იცოდე. იულიუს კეისარის გამოთქმა ვენი ვიდი ვიცი. ანუ სუსტად უნდა ნიվել ნახე მითხრა. დავიყარი. სუსტად უნდა მითხრა. სუსტად ვიყარი. მითხარი? ნიվել ნახე დავიყარი. არასწორი პასუხია. განაირად. მივედი ვნახე გავიმარჯვე. იგივეა, მე თაგმანშია უბრალოდ. დავიფყარი და გავიმარჯვე ერთი და იგივე. კი, ზუსტად. არა, ღმერთო. ნახე, ეს სწორი უსამართლობა პასუხია. არის. არა, სწორი პასუხია, მაგრამ მე გითხარი ზუსტად მინდა თქო. ზუსტად, გავიმარჯვე. ანუ არის რაღაცები. მიվել არ მიწერია, მივედი მიწერია. მიվել ვნახე დავიფყარი, რაღაც ეგეთი არაფერი ანუ არ შენ არასწორად განვუთარგმნე, მე სწორად გეუბნები. მივედი ვნახე შენ გავიმარჯვე. Google Translate-ით განვუთარგმნე. ქართულად ნული როგორ? ადამიანების მიერ ვიცი. ეგ საბერძნეთში რო იცხოვრობ, იქ შეიძლება ქოროს კვიზი, ბერძნულად არ ვიცი როგორ არის. ჯითუ, მეტი მე მეც ვერ იზავხო. კომენტარებში დაუწერეთ ვინ არის მართალი. ეს და გობლინი რაღაცას არასწორად თარგმნის. და ასევე დაგვიწერეთ კომენტარებში, რომელი უფრო პუტკუნა. ჰიტამ გააპროტესტა უკან ჩამოსვლა, ახლოს იყო პასუხთან, ამიტომ უბრალოდ დავაბრუნებ სადაც იყო ჰიტას. ჩვენ მივიღეთ ანუ მაყურებლებმა. ჩემი პასუხი ცუდი კომენტარები დაგვიწერეს მაყურებლებმა. რამდენი იდა? არ გვესიამოვნა. არ მინდოდა ეგეთ, ანუ ჯერ მიველ თუ სწორი ნახე, იყო, მაშინ უნდა მიველ ნახე, მოგემატებინა. დავიფყარი, დაგიტოვე ადგილზე, ნახე, მივედი ვნახე გავიმარჯვე რო გეთქვა, აქცენტის ენ. თქვენ კი არ დაგავიწყდეთ, მეგობრებო, სანამ G2G და ჰიტა ჭუბლობენ ერთმანეთში, რომ არხი გამოიწეროთ და სკანდალებს შეესწროთ UG Hub-ზე. გადავიდეთ შემდეგ შეკითხვაზე. ცაზეც არის და დედამიწის წყლებშიც. ვარსკვლავები. G2G ძალიან წამოეწია ჰიტას ამაზე მე ვერ განუყრელი გავარდ. ვარსკვლავები იყო ახლა? ვარსკვლავები.
მე გადავები არა. არ გეღადავები. აგერ ჩემი. საუგიო. ტყუილია თუ მართალი? თურქეთში ოფიციალური რელიგია არ არსებობს. ტყუილი. არ უყურს. არა, აი 50, აი. ეგრევე ტყუილი უნდა ვიყო. მართალია. ჰიტა მიცოდა ეს. ხო? არა შენი საქმე. კარგი, შემდეგი კითხვა. ნელ-ნელა რთულდება ბიჭებო და ესე სეტივით ნუ დააჭერე. რა უფრო მეტია? ჩინეთის მოსახლეობა თუ 100 მილიონი დირჰამი გადაყვანილი ლარში? დირჰამი. ლარში. არა. ჩამოწიე რა გეხო. ალბათ 10 ლარი გამოვა. ალბათ 10 ლარი გამოვა, 20 ლარი გამოვა. არა, 10-20 არ გამოვა, დირჰამი არის სადაც 0 და 75 ლართან შეფარდებაში და დირჰამმა დაგაბა. არა ბიჭო, რა პირველი. ეს დამაბნეველი შეკითხვა იყო და ნახე ჰიტა დინჯად თამაშობს. შენ კახელი ხარ? ჰა? მოდი აქ დადექი. ხო კახელი ხარ? სი დინჯი. გულშემატკივრობს შენი მხარე. კარგი. შემდეგი შეკითხვა, ჯერ მოდი, აღარ დააჭირო ერთი. სამი კითხვა დააცადე. ჰიტა, რას კიდებდნენ ახალ წელს ჭერში გერმანელები გასული საუკუნის 30-იან წლებამდე? წინდებს. წინგებს თუ წინდა. წინგა? ორი ვარიანტი მაქვს. აბა მითხარი მეორე ვარიანტიც. ვარსკვლავი. კარგი. რა იყო მასო? ნაძვის ხე. ჰა? ნაძვის ხე. აი გავიცოდი. და ვერც დაუკავშირებდი ალბათ. ჭერში რატო კიდევდა? იმიტომ რომ ის იყო რა ქვია. ჭერი იყო ზემოთ და იქ რო კიდევდნენ, ხო. კაი, ვიცოდი ეგ პასუხი. კარგი, შემდეგი შეკითხვა. ეს წესი ჩენიც. რას აღიარებს პილოტების 50%? დაფიქრდით. სიმართლეს? ღმერთის არსებობას. თითოეულ სად არის? არა. ხო და დასაკარგია რა. არა, ბოდიში, კამერამ გაჭედა და მინდი ავაჯით ვიპასუხე. პილოტების 50% აღიარებს. წეღან არის წერდა ჯითუჯი და გვიპასუხე, აბა. რო დედავიცა მგვალია. ჯითუ, აბა გვიპასუხე. მეტი არ მაქვს ძმაო. შო, არა. შიტა, შენ ხო არ იცი შემთხვევით? თქვენ ხო არ იცით შემთხვევით? წამყვანმა ხო არ მიანიშნა შემთხვევით მონაწილეებს? რომ ჩაძინებია ფრენის დროს. ჩაძინებია ფრენის დროს. ჯითუჯი, მახარას რეკორდებს მოხსნის, ოთახიდან გაგაგდებ ძალიან მალე. დაბლაგდია. გადავიდეთ შემდეგ კითხვაზე. ჩასვით გამოტოვებული სიტყვა. ანუ გამოტოვებული სიტყვის ადგილზე ვიტყვი რაღაცას. აი რაღაცა. ესე ვიტყვი ზუსტად. ბოლო თარიღი, როდესაც ყველა რაღაცა დედამიწაზე იმყოფებოდა 2000 წლის 2 ნოემბერია. ადამიანი. დაწინაურდა ცოტათი ჰიტა. ჯითუ, ცოტა გაგასტრო. არა, აუცილებლად წამოეწევი, ეს იცოდი, ეს ფაქტი. მაშინ გაფრინდნენ. ნუ ჰიტა არ იყო მოსაწვევი ადამიანი, აქ მეგონი რა. და მაინც 150 არის. კარგი. შემდეგი შეკითხვა, ჯითუ, უნდა ამოქმედო. ესეთი ადამიანები საშუალოდ 7-8 წლით ნაკლებს ცოცხლობენ. ვინ არიან ესენი, თუ გეტყვით, რომ მესი, რობენი და პოდოლსკიც შედიან მათ რიგებში? ვეა ბიჭო, მაგას იდეები, მაგრამ შენ და რას გაკარგავ? ანუ ეს შენ უნდა უყოს. არა, ამ კითხვას გავატარებ, არ ვიცი. ანუ ისეთი პასუხი აქვს, თუ არ პასუხი. შეიძლება შენ დაბული. ვერაფერს ვერ არა, არ პასუხობს. გისმენ? დაჭიდე, გისმენ. არა, ძმა. თუ არა გახვალ ოთახიდან იცი. არ პასუხობს. ჰიტა, არ ჩენ არ რისკავ. მესი, პოდოლსკი და რობენი. რას? ანუ რა იცი, რა ვერსიაც მაქვს? მაგ ვერსიაზე შეიძლება დაბულინდე. ერთი წამი, მესი, პოდოლსკი და იმის მინიშნებით? პოდოლსკიზე არ ვიცი არაფერი.
პოდოლსკის რა გაინტერესებს კითხე და გეტყვი. აი რატო არის პოდოლსკი მესისთან და რობენისთან? რობენთან, ხო? ბატონ რობენისთან. რატო აი პოდოლსკი რა შუაშია და მითხარი? მესი და რობენი რა შუაში არიან? შეიძლება რაღაცა გადახრის გამო. კარგი, გამოვტოვოთ ეს. ხო, აი მაგითო არ დავაჭირე რა და ვერ ხვდები. რა პასუხი? არა, მე ვიტყვი ახლა. მედი. დაბადების დღე. აი ხა საიდან ისქენი დაბადების დღე? მივხვდი პროსტო. ოჩა. პროსტა მიხდა. კარგი, პასუხი არის. მოდი პასუხს. რა არის პასუხი? პასუხს არ ვიტყვი ეხლა. არ გადაო. ჩემი აზრით საინტერესო იქნება კომენტარებში დაგვიწეროთ რა არის ამ შეკითხვის პასუხი. ვფიქრობ, ფეხბურთის მოყვარულები უფრო მარტივად დააკავშირებთ ერთმანეთთან ამ ყველაფერს. და შემდეგ გადაცემაში აუცილებლად ვიტყვით რა იყოს სწორი პასუხი. სამომავლოდ შეიძლება მოვიფიქროთ კიდეც, ვინც პირველი დაწერს ამ კომენტარს, რამით თავასაჩუქროთ, ან სიმბოლურად, ან ძალიან გასახარებლად. ნახე როგორ იყურება იქ. Вообще აქ ხوار მივაკა რა. მოდი იქნებ დაქტარსოს ჰიტა. შენთან იჯდეს. კარგი. გადავედით. დასკვნით ეტაპზე გადავდივართ G2G. როგორ მოგწონს თამაში, მაინტერესებს. მაგარი ადრენალინი აქვს. და აი საიდან იცი ყველა პასუხი? გამეხსნა. ესე დაზუსტებით. კარგი. შემდეგი შეკითხვა. რამდენი დარჩა? სულ დარჩა 5000 ლარამდე. 6 კითხვა. შეგიძლია? რაღაცა შეიძლება. რაღაცა საკმაოდ აი 300 ლარი ჩამიგე. კარგი. დაფიქრდი. რომელი ქვეყნის პრეზიდენტობა შესთავაზეს 73 წლის აინშტაინს? იცის. ოხ როგორ ელოდებოდა რომ აინშტაინს ვიტყვი. არ ჩაგიშანე რა. იცოდი ხო? კი. გამოიწერეთ ჰიტას არხი რომ მსგავსი რაღაცები თქვენც იცოდეთ. შემდეგი შეკითხვა. ტყუილია თუ მართალი? გესმენ. მე შენ მაინც ვერაფერს ვერ აგროვებ, მე მართალი. მართალია. ტყუილია. ვაუ, შენ. ტყუილია და კითხვა იყო ესეთი. ადამიანს უფრო მეტი კუნთი აქვს ვიდრე მუხლუხოს და ტყუილია. მუხლუხოს გაუგდი. დაასვი. არ ვიცი ეს სად შეიძლება რომ წაგიღვა დავწაბოს ალბათ. კარგი, შემდეგი შეკითხვა. ჰიტა წამიყვანს ახს. ეს შენ უნდა იცოდე მართლა. რომელ ქართულ ფილმში ამბობენ ფრაზას რადიოზე დაიყენეთ მები? ესე თუ ვერ გამოიცანი ხა? ვენახში. სიყვარული ვენახში. დამი კონკრეტე პასუხი. თავიდან მითხარი და საბოლოო პასუხი. სიყვარული ვენახში. არა, ბიჭო, რა შუაში არ მოიცა? ხო, რავი, არ მახსოვს რა. სიყვარული ვენახში. რა შუაში არ ეგრე ქვია მაგ ფილმს? სწორი პასუხია სიყვარული ყველას უნდა. რა ვენახში, ჩემი გარ. რაღაცები ამოგიტივდება. რაც არ ითქმის. რა ვენახში, ჩემი. ვენახი ცოტა სხვა ფილმია, ეგ სხვა საიტებზე გექნება რა ნახე შენ. კარგი, ხიტა ძალიან გებუწვის. რავი ხო. დააცადე ადამიანს. ვინ არის ეს? ვისაც გინდათ რომ G2G კიდე მოვიწვიოთ აუთსაიდერებში, დაგვიწერეთ კომენტარებში. კარგი. ზოგ ობობას თავისი ეს ჰყავს. შინაური ცხოველივით უბლის და მტაცებლებისგან იცავს. შეიძლება გოგონებისგანაც. კიდე უპასუხო. მოდი თავიდან წაგიკითხავ და კარგად დააკვირდი. ზოგ ობობას თავისი ეს ჰყავს.
შინაური ცხოველივით უბლის და მტაცებლებისგან იცავს. შეიძლება გოგონებისგანაც, რო არ გადააქციონ რამეთ. სხერბლი? არა, ბაცათი. კონკრეტული ის უნდა მითხრა. ანუ მსხვერპლი ზოგადი ის არის რა, კონკრეტული რაღაც სახეობა, ან კონკრეტული ცხოველი, ან თქვენ წარმავალი. არა, მე ბეცოდინება, მოიცა? ის გაიხსენი კლაშასთან. ნახე წეგან ერთი მინიშნება დაგიმატეთ. და მოდით ერთხელაც გეტყვით. ზოგ ობობას თავისი ეს ჰყავს. შინაური ცხოველივით უბლის და მტაცებლებისგან იცავს. შეიძლება გოგონებისგანაც, რომ არ გადააქციო რაღაცად. გოგონებმა? ხო. კიდე დავაჭირო? ვეხვდები. მედი დააჭირო. ბუზი. აბა ან დააჭირე, აი უნდა გაუკეთე, აბა აი ესე ქენი. 20 ლარი გაქვს მოსაცემი. აბა. ესა კიდოს მაინც. 10 ლარი მაქვს. იყოს რა უშავს. სწორი პასუხია ბაყაყი. რა? ბაყაყი. ზოგობობას ყავს ბაყაყი? ხო, პატარა ბაყაყები ყავთ და ულიან და მინიშნებას ვერ მიხვდი? ვერა. გოგოებმა რო გადააქციონ პრინცად ბაყაყი რა უნდა ქნათ? ძალიან რაითარდი იყო ეს კიდე კაიო იმან დააჭირა. იმიტომ რომ ბოლო ორი კითხვა დარჩა. გიტა. ბოლო ორი კითხვა დარჩა და სულ არის ხოლმე 25 კითხვა, მაგრამ შეიძლება გადამწყვეტი კითხვაც დამჭირდეს 26. ნახოთ. არა, თუ მოგწონთ 30-მდე გავზარდოთ. კი ბატონო. ეს უეჭველი შენია. ჩამოთვალე ყველა ქალაქი სამეგრელოში 30 წამში. 40 წამში. კახეთში ხო? ერთ წუთში? კახეთი ხო? არა. აი შეუთვალე კახეთი რა უჭირს. კახეთით? რას ვერ იტყვი, სულ არის? ო, მე არ ვიცი. და შემიშლე. ერთი წუთი გაქვს. შენ არაფერს არ კარგავ. რამდენი არის? გეტყვით რომ სულ არის 8. და შანსი არა. არა, ამას მე ვერ გავურისკავ. მოდი. ხო, შეიძლება დაკარგო ეს ნაფოტი და ქვემოთ დაждდე. არა, არ ვიცი. მოდი, მე ჩამოგითვლით მაშინ მაყურებლებისთვის, რომ ყველა მიცოდეთ. ზუგდიდი, ჩხოროწყუ, ფოთი, მარტვილი, აბაშა, სენაკი, ხობი, წალენჯი ხარ. ამე ხო არ გამომრჩა? არ ვიცი. არა. და გადავედით ბოლო 25 კითხვაზე. აუ, ძალიან მოვიწყინე. რომ თავდება. მოდი, აქ იყავი მაინც. აი, ჰიტასთან რო ახლოს იყო რა. ჰიტა 25 შეკითხვა. არ ვიცი, გამოცნობადია. სიჩქარე, გამრავლებული გამბედაობაზე პლუს ტექნოლოგიები. რა არის? ფორმულა. ჰიტა 300 ლარზე მიაღწია და ეს რეკორდია, ხო? 300 ლარი უკვე რეკორდია ჩვენს გადაცემაში. ვინც უფრო წინ არის ხოლმე, იმას გადაეცემა თანხა. აბა ნახოთ. რომელია წინ? ანუ ეს 20. შენ გამოდიხარ. ჰიტა გილოცავ. 300 ლარი მოიგე, ეს 10 ლარი 290-საც მე მოგცემ. ჯეთო, დიდი მადლობა, რომ ჩვენი სტუმარი იყავით. ჩვენ აუცილებლად ვკითხავთ ჩვენს მაყურებელს, გინდათ თუ არა მსგავსი ადამიანების ხილვა ამ გადაცემაში. მე ძალიან გავერთე G2G-სთან და ჰიტასთან ერთად. არ დაგავიწყდეთ ისევ და ისევ არხის გამოწერა და კომენტარებში დაგვიწერეთ, ვინ გინდათ რომ იყოს ჩვენი მომდევნო სტუმარი. აბა გილოცავთ კიდევ ერთხელ და აბა მადლობა რომ მოგვიწვიეთ, ძალიან გავერთე მეც G2G არაუშავს შენს მოდი მე კიდე მაინც